ვარხს არაერთი ლეგენდა და ზღაპარი უკავშირდება. ერთ-ერთის მიხედვით კი ამ ფრინველს იმდენად უყვარს თავისი შთამომავლობა, რომ შიმშილის დროს იპობს გულმკერდს და თავის ბარტყებს საკუთარი სისხლი ტყვებავს. Სწორედ ამ ლეგენდის საშუალებით ვარხვი ჯვარცმული ქრისტეს სიმბოლოდ იქცა. ის წმინდა ზიარების სიმბოლოსაც წარმოადგენს. ნატურმორტებში ვარხვი შეიძლება ჭურჭლის ზედაპირზე გულმოწყალების სიმბოლოს მნიშვნელობით იყოს გამოსახული. როგორც ბათუმის ზოოკუთხის დირექტორი ამირან მურვანიძე გვეუბნება, ამ ფრინველს სხვადასხვა რელიგია სცემს თაყვანს. ცნობილია ფაქტი, რომ თითქოს და მეკაში სიწმინდების შენებლობის პერიოდში თითქოს და ვარხს მის კარგით მოქონდა ქვები, მოქონდა წყალი და ამით მონაწილეობას ღებულობდა მშენებლობაში და ის შერაცხულია წმინდა ფრინველად. შუა საუკუნეებში წარჩინებული ოჯახები ხატავდნენ თავიანთ საგვარეულო გერბებზე და დროშებზე ვარხვებს ნიშნად ოჯახის მიმართ თავდადებისა. ვარხვი წყლის ფრინველია, რომელიც სხვა ფრინველებისგან არაპროპორციული ზომებით და გრძელი ჩანთიანი ნისკარტის მოყვანილობით გამოირჩევა. ზრდასრული ვარხვის ნისკარტის სიგრძე 47 სანტიმეტრს აღწევს. სწორედ ასეთი გარეგნობის გამო ის დიდ ყურადღებას იქცევს ადამიანებში. ვარხვები კარგად დაფრინავენ და ცურავენ, თუმცა ვერ ყვინთავენ. ბუდობენ ზღვების, ტბების და მდინარეების პირას. არიან მონოგამები და იკვებებიან თევზით. ძირითადად გამოირჩევა ორი სახეობა: ხუჭუჭა და ვარდისფერი. ორივე სახეობის ნახვა ჩვენი ქალაქის ბათუმის ბულვარის ზოოკუთხეშია შესაძლებელი. ბასიკო და ბებერო აქ უკვე წლებია ბინადრობენ. ბებეროს ფაქტურად უკვე სადღაც 12 წელია ჩვენთან ბინადრობს. თავდაპირველად რომ მოიყვანეს, ის იყო დაუძლურებული, ჭრილობებიც გააჩნდა და შესაბამისად ჩვენ გაუწიეთ მას დახმარება და შევინარჩუნეთ და დღეს თავსდოს ჯამთლა და დამაყოფილებლად. ვასიკო ცოტა მოგვიანებით მოვიდა, სადღაც უკვე მე-6 წელი არის ჩვენთან იმყოფება და ასევე ის დაუძლურებული იყო. მოგეხსენებათ, რომ ეს ფრინველები საქართველოს ტერიტორიაზე მიმომფრენი არიან და მათი ცხოვრებიდან გამომდინარე, რომ ამეთუ ისინი ბინადრობენ კოლონიებად და შემდეგ შემოდის კოლონია საქართველოს ტერიტორიაზე, გარკვეული ნაწილი დაუძლურებულია და გარკვეული ნაწილი ამ დაუძლურებიდან იღუპება კიდეც. გარკვეული ნაწილი კიდევ ცდილობს, რომ გადარჩეს და ზოგიერთიც ახერხებს ამას და რჩებიან კიდე ჩვენ ტერიტორიებზე. სამწუხაროდ მსოფლიოში ვარხვების რაოდენობა ყოველწლიურად კლებულობს. საქართველოში კი ეს ფრინველი მხოლოდ მიმოფრენისას გვხვდება.